რადიო მაესტროს ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან ერთად. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო მაესტროს ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა. სტუდიაში მუშაობს თამარ გლონტი. შეგახსენებთ, რომ დღეს ვსაუბრობთ იმ ანგარიშის შედეგებზე, რომელიც ბოლო კვირაში გამოქვეყნდა. ეს იყო ევროკომისიის დასკვნა, აგრეთვე Human Rights Watch-ისა და Freedom House-ის დასკვნები. თემასთან დაკავშირებით რადიო მაესტროს ეთერში ისაუბრებს ფონდ საზოგადოება საქართველოს უფლებების დაცვის კოორდინატორი გიორგი ბურჯანაძე. მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. გამარჯობათ. ბატონო გიორგი, საინტერესოა, გაეცანით თუ არა თქვენ ამ კვლევებს და როგორია თქვენი დასკვნა, ნეგატიურია თუ პოზიტიურია ეს დასკვნები, რადგან ხელისუფლებასა და ოპოზიციაში ამასთან დაკავშირებით განსხვავებული შინაარსის განცხადებები გაკეთდა? მოკლედ, კვლევას რა თქმა უნდა ვიცნობ რაღაც დონეზე. ადამიანის უფლებების კუთხე დასკვნა თითქოს ყოველთვის არის ამ შემთხვევაში ნეგატიური, იმიტომ რომ ადამიანის უფლებებს ყოველთვის ახასიათებს ის, რომ რაღაცას მუდმივად მიღწევადი პროცესია. რაღაცას თუ მიახსოვს, მე კიდე ახალი რაღაც მოდის. რა თქმა უნდა, ეს არის ყველა კვლევას ადამიანის უფლებების კუთხით ეს კომპონენტი აქვს და ნეგატიური მხარეა წარმოჩენილი. ის, რაც მიღწევა არის, ამის ძირითადად ზოგადად ყოველ აღნიშნულ ხდება, თორე უმეტესად ჩვეულებრივად ხდება იმ ნეგატივის და იმ პრობლემის იდენტიფიცირება, რომელიც ამ შემთხვევაში არსებობს. აი, Freedom House-ის ანგარიში საქართველო ისევ ნაწილობრივ თავისუფალი ქვეყნების რიგში მოხვდა. თქვენი აზრით, რა არის ამის მიზეზი, რა ფაქტორები ახდენს გავლენას კვლევების ამგვარ შედეგებზე? მე სიმართლე ვთქვა, Freedom House-ის მეთოდოლოგიას არ ვიცნობ ამ შემთხვევაში, რომელსაც ისინი აკეთებენ. ანუ ყველა კვლევას აქვს თავისი მეთოდოლოგია, რომელსაც ისინი იყენებენ, ხო? რაღაც კრიტერიუმს იღებს და ამ შემთხვევაში შესაბამისად მას ეყრდნობა. მაგრამ მიუხედავად ამ კრიტერიუმისა, ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი გავიხსენოთ 2015 წლის განმავლობაში, რაც საქართველოში მოხდა, რომელიც რა თქმა უნდა გვინდა არბით და მიუხედავად იმისა, რომ ეთანხმები თუ არ ეთანხმები და ასე შემდეგ, სულ გავლენას ახდენს, ესე ვთქვა, საქართველოში მედიაში, მედიის თავისუფლების კუთხეში, ეს ყველა რამ უნდა გავიოროთ. ყურადღება გამახვილებული ამ კვლევაში, აი ამ კუთხით არსებობს თუ არა გამოწვევები საქართველოს რეალობაში, იმიტომ რომ ხელისუფლების წარმომადგენლები მაგალითად მიიჩნევენ, რომ მედია თავისუფალია და ამ კუთხით პრობლემები არ არსებობს. მედიასთან პრობლემები ჩვენ პირველ რიგში დავინახეთ რუსთავი ორი საქმესთან დაკავშირებით. იქო ძალიან ბევრი ამ შემთხვევაში შემთხვევა, ძალიან ბევრი შეკითხვა, რომელიც თანხდება ამ პროცესს და რომელზეც პასუხი რა თქმა უნდა რაღაც დოზით, ესე ვთქვათ, უკვე გადავლახეთ ეს ეტაპით ეს პრობლემა, მაგრამ თავარი გამოწვევა და პრობლემა წინ არის კიდევ, იმიტომ რომ რუსთავი ორი საქმე მიმდინარეა და ამ შემთხვევაში არ დასრულებულა. იმიტომ ამ კუთხითაც, ესე ვთქვათ, ეს გამოწვევა წინ გველოდება. და მომავალში ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი რამე იქნება, რისი შეფასება, ესე ვთქვათ, რა ინდიკატორი გახდება მომავალი წლისთვის, თუნდაც საქართველოს, ესე ვთქვათ, მედიის და ზოგადად ამ კუთხით, ამ მიმართებით, გამოყოფის თავისუფლების კუთხით ინდიკატორი იქნება და რომის გარშემო ჩვენ ამ შემთხვევაში შევძლებთ, რომ შევფასოთ საქართველოში არსებული სიტუაცია. აი, როგორ აფასებთ ვითარებას ქვეყანაში 2012 წლის შემდეგ სამართალდამცავი ორგანოების მუშაობის კუთხით? აქვს თუ არა ადგილი თანამდებობის ბოროტად გამოყენებებს? აი, ფლობს თუ არა ამ ფაქტებთან დაკავშირებით თქვენი ორგანიზაცია ინფორმაციებს? ამასთან დაკავშირებით ყველაზე სანდო წყარო, რომელსაც ჩვენ ისევე როგორც ნებისმიერი სამთავრობო წარსამთავრობო ორგანიზაცია ეყრდნობა საქართველოში, არის სახალხო დამცველი და მისი, ესე ვთქვათ, ანგარიშები, რომელსაც ყოველწლიურად გამოიცავს. დინამიკას რო შეადაროთ, დინამიკა რო შევადაროთ, რა თქმა უნდა, რაღაც დოზით შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაც მასშტაბები არასათანადო მოპყრობის და ასე შემდეგ შემცირებულია, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც არის ამ შემთხვევაში, გარკვეულ შემთხვევებში პატიმრების ჩივიან იმასთან დაკავშირებით, რომ ადგილი ჰქონდა არასათანადო მოპყრობას. ეს შეიძლება იყოს წამება, ისევე როგორც დამამცირებელი მოპყრობა, ისევე როგორც ძირსების შემოახალი ცვლილებები და დარჩა. ანუ ყველაფერი ეს კვლავ ამის გარკვეული შემთხვევები არის და სახალხო დამცველი ამას ყოველწლიურად მიუთითებს. ჩვენ ისევე როგორც ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია ამ წუთას მუშაობთ და საქმიანობთ ერთი რაღაცის გარშემო, ეს არის რომელსაც ვია დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი. დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი შექმნას ვითხოვთ და შესაბამის ღონისძიებებს ახორციელებთ ამ მიმართებით, ჩვენ უკვე კანონპროექტით შევმუშავეთ. რა არის არსი? ჩვენ გვინდა, რომ წანების და ზოგადად ამგვარი დახურული ტიპის დაწესებულების ჩადენ დანაშაულების გამოძიების კუთხით, ან იმ დანაშაულების კუთხით, სადაც შეიძლება სახელმწიფოს ინტერესთა კონფლიქტი ქონდეს, შეიქმნას დამოუკიდებელი სტრუქტურა. აი, ერთი ინსტიტუტი თუ წარმოვიდგინოთ, როგორც დღეს არის ომბუდსმენი, როგორც ეს ომბუდსმენის კავშირის ინსტიტუტი, სახელმწიფოს კავშირის ინსტიტუტი რო არსებობდეს, რომელიც არ და
შემოჩილება ასეთ სახელმწიფო უწყებზე, რომელსაც ექნება გამოძიების და სისხლის სამართლებრივი ან ხორციელების შესაძლებლობა და კომპეტენცია. ამგვარი უწყების შექმნას ვითხოვთ ჩვენ და ეს არის ამ შემთხვევაში ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი. მიუხედავად იმისა, ასე ვთქვათ, გამო იქნება თუ არა წამების ფაქტები, მიუხედავად იმისა, რამდენი იქნება, 5 იქნება, 10 თუ 1000, საბოლოო ჯამში ჩვენთვის უმნიშვნელოვანია, რომ ამგვარი ინსტიტუტი არსებობს. იმიტომ რომ ამგვარი ინსტიტუტი არის ყველაზე კარგი საშუალება იმის, რომ პრევენცია მოხდეს მომავალში შესაძლო წამების, შესაძლო არასასწორო მოპყრობის. სამწუხარო რეალობა, რომელიც წინაშე დღეს ჩვენ გავარდეთ, ეს არის, რომ ქვითას მოლაპარაკებები სახელმწიფოსთან ამ ინსტიტუტის შექმნის კუთხით. ჯერჯერობით გარკვეული სამინისტროები თავს იკავებენ და მათ გარკვეული სკეპტიციზმი ასე ვთქვათ აქვთ ამ ინსტიტუტის მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ ტომას ჰამერბერგი ევროსაბჭოს წამების საწინააღმდეგო კომიტეტი, ისევე როგორც ევროსაბჭოს და გაეროს წამების საწინააღმდეგო კომიტეტები პირდაპირ მოგვიწოდებენ ჩვენ, რომ ამგვარი ინსტიტუტი შევქმნათ და ამის რეკომენდაცია 1000-ზე ძალიან ბევრ საერთაშორისო დოკუმენტშია. ჩვენ ამ შემთხვევაში დანანებით შემიძლია ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ არსებობს თუ არა წამება და არასათანადო მოპყრობა, დღეს არ გვაქვს ჩვენ დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი. და ამ მექანიზმის არარსებობა კი არის ამ შემთხვევაში მინუსი მოთხოვნა. დამოუკიდებელი მექანიზმი არ არსებობს, თუმცა ხელისუფლება წარმატებულია თუ წარუმატებელი ჩადენილი დანაშაულების გამოძიების საქმეში? ხელისუფლება რო წარუმატებელია ჩადენილი დანაშაულების გამოძიების კუთხით, ამიტომ ხდით, რომ ჩვეულებრივად აუცილებელი ამგვარი მექანიზმის შექმნა. ესე ვთქვათ, წარმატება, წარუმატებლობა ამ შემთხვევაში განისაზღვრება იმით, თუ რამდენად ესე ვთქვათ რეაგირება სახელმწიფოსი არის ასე ვთქვათ ეფექტური და ადეკვატური კონკრეტულ სამართალ დარღვევაზე. ხშირად ვიღებთ ჩვენ შემთხვევას დღესაც და ამას ახლოდამოსული აღნიშნავს, როდესაც რეაგირება არის არასათანადო. ახლოდამოსული ან ნებისმიერი სხვა არასამთავრობო ორგანიზაცია წარადგენს ესე ვთქვათ მტკიცებულებას, მაგრამ სამწუხარო ამ მტკიცებულებების ბოლომდე შესწავლა ამ მტკიცებულებების შედეგად შესაძლო დამნაშავეებით იდენტიფიცირება არ ხდება და კვლავ რჩება შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაცა შეიძლება ვიღაცას ხელსაფარებდეს. როდესაც ამ ყველაფრის უკან დგას ესე ვთქვათ ინსტიტუციური ესე ვთქვათ ვერტიკალი, იქ ეს ეჭები უფრო მეტად გამყარებულია. რას გულისხმობ ინსტიტუციურ ვერტიკალში? როდესაც მაგალითად კონკრეტული თანამშრომლის თანამშრომელი, რომელსაც წამებაში ადანაშაულებენ, ექვემდებარება პოლიტიკურად იმავე პირს, რომელსაც ექვემდებარება თუნდაც საგამოძიებო ან ესე ვთქვათ სისხლის სამართლებრივი ან უფლებამოსილებაზე განხორციელებული პირი. ორივე შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ ისეთ შემთხვევას, რომ ვიღაცას ექნება განცდა, რომ ორივე ერთი და იგივე პოლიტიკურ გუნდს წარმოადგენს და ასე გამომდინარე თავისუფლად არსებობს იმის რისკი, რომ მოხდება ესე ვთქვათ ვიღაცისთვის ხელის დაფარება. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ არსებობს გარკვეული სისტემური ბერკეტი. სანამ ეს სისტემური ბერკეტი არ არსებობს და ეს დამოუკიდებელი უწყება ჩვენ ამისთვის უჭირდება, იმიტომ რომ დღეს ხელისუფლებას აქვს ბევრი საქმე გამოუძიებელი. ეს არ ისება მხოლოდ ძველ 2012 და 2013 წლამდე ჩამოქმედებს, არამხოლოდ ასევე დღესაც. როცა მოხდება დანაშაული, ამ დანაშაულის გამოძიების მკაფიო, ადეკვატური და ესე ვთქვათ სწრაფი საშუალება უნდა არსებობდეს, სადაც გამოირიცხება ის, რომ ვიღაცამ ვიღაცას პოლიტიკური მოტივით შეიძლება დააფაროს ხელი. სწორედ ამ შემთხვევაში იქნება წამების პრევენცია ბოლომდე და ადეკვატურად და ჯერომად განხორციელებული. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა ფონდღია საზოგადოება საქართველოს უფლებების დაცვის კოორდინატორი გიორგი ბურჯანაძე. ჩვენ კი განვაგრძობთ გადაცემას. გადაცემის შემდეგი სტუმარი იქნება ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი თამთა მიქელაძე. თუმცა სანამ თამთა შემოგვიერთდება, მე გაგაცნობთ კიდევ ერთ ინფორმაციას. 2014-2015 წლებში საქართველოს განაგრძობდა სტაბილურ პროგრესს დემოკრატიის, ადამიანის უფლებებისა და ფუნდამენტური თავისუფლებების კუთხით, თუმცა ზოგიერთ სფეროში მნიშვნელოვანი გამოწვევები კვლავ რჩება და ისინი მომავალში უნდა გადაიჭრას. ამის შესახებ საუბარია ევროკომისიის მიერ გუშინ გამოქვეყნებულ ერთობლივ სამუშაო დოკუმენტში, რომელიც საქართველოსა და მდგრადი განვითარების და ეფექტიანი მართველობის ხელშეწყობის სპეციალური სისტემის ბენეფიციარი კიდევ რამდენიმე ქვეყნის მიერ სხვადასხვა კონვენციისა და შეთანხმების შესრულებას ეხება. ევროკომისია პრობლემებს შორის თანამდებობის ბოროტად გამოყენების მხრივ პასუხისმგებლობის ნაკლებობასა და სამართალდამცავი ორგანოების მიერ არასათანადო მოპყრობის ფაქტებს ასახელებს.
და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში ისაუბრებს ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი თამთა მიქელაძე. მოგესალმებით თამთა, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. მოგესალმებით. თამთა, დემოკრატიის დონე, ადამიანის უფლებები, ეს ის საკითხებია, რომელთა პროგრესიც 2014-15 წლებში შეაფასა ევროკომისიამ. საინტერესო, როგორია თქვენი შეფასება, როგორია განვითარების დინამიკა ამ მიმართულებით და რა კურთხით რჩება გამოწვევები? ბოლო კერიოში გამოქვეყნდა რამდენიმე მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაციის, მათ შორის ევროპის საბჭოს დოკუმენტები საქართველოს ადამიანის უფლებათა მდგომარეობის შესახებ. გამოქვეყნდა მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც ეროვნულ ინტერესთა დაცვის საბჭოს კონვენციის სპეციალურმა კომისიამ, რომელიც საქართველოში იმყოფებოდა წინა წლის ზაფხულს, შეაფასეს ეროვნული ინტერესობების ნაცვლად და რელიგიური ინტერესობების უცებირო მდგომარეობა. და პრინციპში უნდა ითქვას, რომ მათი შეფასებები საკმაოდ კრიტიკულია და ისინი მიუთითებენ ბოლო პერიოდში ინტერრელიგიური ხასიათის დაპირისპირებებისა და რელიგიური ძალადობის ზრდის პრაქტიკაზე, რომელსაც სახელმწიფო მეთაურად არ უპასუხა. გარდა ამ დოკუმენტში ფინანსური პოლიტიკა შეფასებული საკონცენსუსო დოკუმენტი დოკუმენტია და მე შემიძლია მოგვიანებით უფრო მეტი დეტალები მოგიყვას ამის შესახებ. გარდა ამისა, საქართველოში იმყოფებოდა ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისარი, რომელმაც ასევე გამოსცა უფლებების მდგომარეობის ანალიზი. მათ შორის მნიშვნელოვანია, რომ კომისარი შეხვდა ანტიდისკრიმინაციული პოლიტიკას და ანტიდისკრიმინაციული მექანიზმების ეფექტურობის საკითხს. ევროპის საბჭომ დაადებითად შეაფასა სახელმწიფოს მიერ ამ კანონის მიღებას, თუმცა მიუთითებენ, რომ ეს მექანიზმები იყოს ეფექტური. მნიშვნელოვანია მთელი რიგი საკანონმდებლო ღონისძიებების გატარება, რომელსაც ისინი მხარს უჭერენ. მათ შორის იმ კანონ პროექტს, რომელიც ამ ეტაპზე არის აგრენდი პარლამენტში, თუმცა მისი მიღება რატომღაც ციტიანოვდება. ამასთან Human Rights Watch ჰქონდა ასევე ანგარიში, ის შეეხო ქვეყანაში მართლმადიდებლების მდგომარეობას, გამოხატვის თავისუფლების მდგომარეობას და მედია თავისუფლების საკითხებს და ასევე შეეხო 2015 წელს 17 მაისის აქვეყნებდა მიღებულ გამომართლებელ განაჩენს და ასევე ტრანსგენდერი ქალის საზოგადოების სისხლის საქმეზე ერთ ეპიზოდში იყო, სისხლის ეპიზოდში გამომართლებელ განაჩენს, რომელიც კრიტიკულად არის შეფასებული მის მიერ. მე ვფიქრობ, რომ მთავრობა ახალგაზრდა ძალი იყოს, აღნიშნული ანგარიშები მეტის ფარულად ვალდებულია პარადგინოს საკუთარი შენიშვნებიანი კომენტარები ამ ანგარიშებზე და შეასრულოს ის რეკომენდაციები, რომელიც კომისიის მიერ არის, კომიტეტის მიერ არის წარდგენილი და რეალურად მას მნიშვნელოვნად მოუწევს ასული პოლიტიკის რელიგიურ უმცირესობებზეც მინდა კითხო და რელიგიური შეუწყნარებლობის ნიშნით ჩადენილი დანაშაულებიც მოხდა ამ ანგარიში. რა მდგომარეობა ამ კუთხით? ვიცით, რომ ამ კუთხით საქართველოს კონკრეტულ რეგიონებში მწვავედ გას საკითხი. რა იქნება გამოსავალი ამ პრობლემიდან უახლოეს მომავალში და როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა? აი, გაქვთ თუ არა თქვენ კონკრეტულად შემუშავებული რეკომენდაციები? დიახ, რეგიონში უნდა ითქვას, რომ ნამდვილად ამას მის ზემოთმისთვის კომიტეტის შეფასებას აჩვენა. ბოლო პერიოდში რელიგიური ხასიათის დაავადებები და ფიზიკურად მოტივირებული დანაშაულებების ზრდა იმატა და ეს პერიოდი შეიმჩნევა თქვენი თვითონ მუსლიმების მიმართ რამონდა ექვსი ხასიათის სოციალური ხასიათის რელიგიური დაავადება ინგლისში, წინწყაროში, სამხრეთ წყაროში, ქობულეთში, ასევე შეხვდა ყველასთან მოხდა შემთხვევა და თავად პოლიცია მოახდინა მუსლიმი თემის წარმომადგენლების უკანონო დაკავება და ძალის გამოყენება. ჩვენთვის ასევე პერიოდული დაპირისპირების შესახებ ის თეჯოლას იახლოს მეთაც წინააღმდეგ, როდესაც მათ ადგილობრივმა სასწავლებლებმა რეალურად დისკრიმინაციულად შეუჩერა შენობლობის ნებართვა. ასევე პრობლემურია იგივე რუსთავში კათოლიკე ეკლესიის შენობლობის საკითხი. უნდა ითქვას, რომ იეჰოვას მოწმე მათ შორის უთითებენ მათ მიმართ ფიზიკური ძალადობის ზრდის ტენდენციაზე, რომელმაც გადააჭარბა მნიშვნელოვნად წინა წლების სტატისტიკას. და ამ პირობებში სამკუთხედო სახელმწიფო აშკარად არაეფექტურია. არც ეს მომთმისებულ გახმარებულ საქმეზე სახელმწიფო ეფექტური გამოძიების ძალადობა არ შეასრულა, არავინ არ არის საჭირო და ზოგიერთ შემთხვევაში გამოძიებების კი შეწყვეტილია.
შესაბამისად მნიშვნელოვანია ის, რომ კომიტეტის საფლას ამდაგვარია, რომ სახელმწიფო გაუძებული ისინი გამოიძიოს და განსაკუთრებულ კონკრეტ ებრძოლოს შეუწყვარებლობით მოტივებულ დანაშაულებას. და ყველა ტიპის მსგავსი კონფლიქტების გადაწყვეტა პოლიტიკური გზებით, მაშინ როდესაც სახელმწიფო მინიმალურ პოზიტიურ ვალდებულებებს არ უზრუნველყოფს და მათ შორის არსის იმ პოლიციელებს, რომლებმაც ძალა გამოიყენეს მცნობის მიმართ გაუმართლებელი ასეთი მიდგომა. აღნიშნულია, რომ აღნიშნულ დოკუმენტებში ასევე ცალკეა შეფასებული რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს საქმიანობა, რომელიც გაკრიტიკებულია სააგენტოს მიერ მიღებული სტრატეგიის დოკუმენტი. მათ შორის მითითებულია იმაზე, რომ სააგენტო ახდენს რელიგიური ორგანიზაციების იერარქიზაციას და მის მიერ დაწყებული 4 რელიგიური ორგანიზაციების დაფინანსება გარკვეულ კითხვებს ნიშნავს ჩვენს სულის მიხედვით ხდება მსახების გადაცემა მათთვის და რა ობიექტური კრიტერიუმები აქვს სახელმწიფოს ზიანის ოდენობის დაანგარიშების პროცესში. და ხაზი უნდა გაესვას, რომ ძალიან ხშირად იგივე კომიტეტი უთითებს იმაზე, რომ უმცირესობების უფლებების შენსრულება და მარგინალიზაცია ძირითადად განპირობებულია ეს ის მხრივ მასშტაბებელი ეკლესიის გაძლიერებით პოლიტიკურ სისტემაში და მეორე მხრივ სახელმწიფოს მაღალი ლოიალობით დომინანტი რელიგიური ინსტიტუციის მიმართ. გასაგებია და კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. დღეს საუბარი იყო არასამთავრობო, უბრალოდ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების მხრიდან, რომ ქვეყანაში უფლებათა მცველთა მდგომარეობაც გაუარესებულია. როგორ ფიქრობთ, არსებობს ამ კუთხით პრობლემები საქართველოში? უნდა ითქვას, რომ გარკვეული ტიპის ასე თქვა დისკურსული თუ ენობრივი და თავდასხმები პრემიერ-მინისტრის მხრიდან იყო, წინა პრემიერ-მინისტრის მხრიდან, როდესაც მთელი რიგი სამართლებრივად პოლიტიკურად გაუმართლებელ შეფასებებს აკეთებდა პრემიერ-მინისტრის სამოქალაქო ამ საზოგადოების მიმართ, ამ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციების სექტორის მიმართ. პრეზიდენტის შეცვლის, პრემიერ-მინისტრის შეცვლის შემდეგ ახალი პრემიერი ცდილობს დეკლარირებას, რომ ის სწორედ ხედავს ამ პროცესს კონსტრუქციულად, უნდა რომ მათი როლი დაინახოს მიმდინარე საჯარო პოლიტიკის საკითხებში. თუმცა უფლებათა მდგომარეობის გაუარესებაზე სრულია ლაპარაკი, იმიტომ რომ კონკრეტული დევნის ან მსგავსი ტიპის ფაქტების შესრულებაში ეს პრობლემას არ ჩანს. უბრალოდ ეს იყო ძირითადად მართველი პოლიტიკური ელიტის მხრიდან მარგინალიზება ენჯიო სექტორის, მათ შორის მაღალი სამეურნეობის პირების ხელან ასეთი განცხადებების გაკეთება, რა თქმა უნდა, ქმნიდა რისკებს, რომ სამთავრობო მთავრობა და სახელმწიფო უწყვეტებებიც ასევე გაიმეორებდნენ ამ იგივე მარგინალიზაციის კერმიმართულ მდგომას და შეიძლებოდა მთელი რიგი რეფორმების სხვა პროცესები და პოლიტიკური პროცესები ქვეყანაში საკეთილიყო და ის სასახსრული აღმოჩენილიყო ასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. მაგრამ როგორც ჩანს, და საარჩევნო პერიოდში მართველი პოლიტიკური გუნდი მიუხვდა რა ტიპის პოზიციები უნდა ქონდეს ამ საკითხზე და რეალურად ერთი შეხედვით ეს პოლიტიკა შეიძლება, თუმცა რა თქმა უნდა ამას უნდა დავაკვირდეს და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი თამთა მიქელაძე. ამით კი რადიოაქტიური ზონა დღეს დასრულებულია. ჩვენ პირდაპირ ეთერში ორშაბათს ზუსტად 18 საათზე დაბრუნებით. ნახვამდის. რადიო მაესტროს